დღეს ჩვენ მიმყოფებით ახმეტის მუნიციპალიტეტში. ახმეტა არის ერთ-ერთი ძალიან ლამაზი, ეთნიკურად ჭრელი, მრავალფეროვანი რაიონი, სადაც ძალიან უყვართ ხელოვნება, მთის ხელოვნება და ასე შემდეგ. მე ძალიან კმაყოფილი ვარ და მინდა კულტურის სამინისტროს მადლობა გადაუხადო იმის გამო, რომ ხალხი მონატრებულია ძველ ნაცნობ, ძალიან პოპულარულ სახეებს. და დღეს ახმეტაში უკვე მე-6 მუნიციპალიტეტში არის ბწყინვალე ღონისძიება, ღონისძიება სახელწოდებით მოძრავი ფილარმონია მონატრება და მართლაც მონატრებული ადამიანებს ხვდებით ჩვენ. მე გახლავართ ლეილა ლეგაშვილი, რომელიც ვარ ერთ-ერთი თანაორგანიზატორი ამ ღონისძიების. და მე მინდა ყველას მოუწოდო დარჩენილ რაიონებში და არა მარტო დარჩენილ რაიონებში, სადაც კი გაიგებენ, წაიკითხავენ მოძრავი ფილარმონიის მონატრების, ასე ვთქვათ, ბანერს, მიიღებენ უდიდეს სიამოვნებას, მობრძანდნენ ის სიამოვნო და გაიხარ. არც იმის ის არ იქნება ხარ. არა, კაცი პატიმრობაში ყავდეს და თანაც ქვევრში. მე რა გავაკეთე? ო, აბა, სიმადლობა მინდა უთხრა საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ამ ეროვნული პროექტის განხორციელებისათვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრია ისეთი მსმენელი, რომელიც მონატრებულია ჭეშმარიტ ქართულ ხელოვნებას. ეს კონცერტები ტარდება ჩვენი პატრიარქის ილია მეორეს მოცვა კურთხევით. აგაშენო და გამშვენო, გამრავდით და გაიხარ. ჩემო თვა სიძე არის შინებული, არ გამოვა, არა არ გამოვა, არ გამოვა ძალის ძალადია, სიკეთეა ზაბრების ანაბანა. ზაბარიკო, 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 ვეხანაზე ბოროტება. ჩაკო, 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 ვეხანაზე ბოროტება. თებს თოვლიან თებს უმღელი პლამასი, მამაღლა შორს გავივლი მზებს თავზე დავინ, მამაღლა მინდა გითხრათ, რომ არსებობენ ისეთი გმირები, რომლებიც მუდმივობას განიცდია ჩვენში, ჩემთვის ასეთი გახლავ. მეორე გადაცემა გადართავს ხვარღზე ინგა გრიგონიას რეაქცია 3000 სიტყვას რომ მოგაყრის პულიმიოტივით, მე გეტყვის გამარჯობაო. გამარჯობა გერე ნახვამდის ქალბატონო ინგა, დებეძინა ტელევიზორთან, მადლობა. ფანტაშორის ერთ-ერთი ჩვენ მონაწილეს მე გეტყვით სპეციალურად გაიქცა და მოატაინა ყველაზე დიდი ზობა. Thank you.
ვაკეთებ ძალიან ელად თქვენთვის და უფრო კარგად აითვისოთ. ახსენეთ როგორ კეთდება, რომ მოვლე სახში უთხარით როგორ კეთდება. ისევ ძალიან ელა შევასრულეთ. ეხა ბატონო ვაჟა, ესე დადექით. მე თქვენ რატო ამოგიყვანეთ? იმიტომ რომ თქვენ ხართ თანამშრომელი, თქვენ ესე იგი ყველაფერი უფრო კარგად ხდებით, ხედავთ, ხო? კაი, ესე იგი ბატონო ვაჟა, თქვენ ეხა მაჯაზე მკიდებ. ეხა შენ ჩემ მაჯას აკონტროლებ, რომ მე ეს ბურთები არ შევაძინო სახელოებში, მივხვდით, ხო? ბატონო ვაჟა, რას თავადეთ, თქვენ მე ხელებში უნდა მიყუროთ, თვალებში არ შემომხედოთ. ჯიბეში მაქვს კიდე ჯადოსნური მარილი, ეს არის ჩემი ჯადოსნური მარილი. აბა რატოა ჯადოსნური, იცი რატო? იმიტომ უჰო რა მაგრამ მიჭერ კაცო ხელზე. უყურე ბატონო ვაჟა. ვა, რა ძლიერი კაცი ყოფილხარ შენა. აი უყურე, ესე იგი, იცი რატოა ჯადოსნური? იმიტომ არ ჩანს მარილი, მიხვდი? ისე უნდა ჩავდოთ. ჯერ ერთი ჩავდეთ, არა უშავს. უყურე, ჯერ ერთი, მერე მეორე, ნელა ვაკეთებ ყველაფერს. მერე მესამე, ყველა ნელა ვაკეთებ. აკონტროლებ ხო მაჯას? მერე მეოთხე, მეხუთე და მეექვსე თქვენ თვითონ ჩადეთ, ბატონო ვაჟა. ესე მომეცით. აა, ესე, ვсё, ვсё. დაიჭირეთ ესე ხელი, ეს ხელი დაიჭირეთ, არიფინ რომ ჩვენ მოვილაპარაკეთ რამეზე. აი ეს, აი ესე, კარგად. ბატონო ვაჟა, ესე ჩავდებთ უყურე, ყველაფერს ვაკეთებ ნელა, კარგად ჩავდე. ხელი აწი ესე. ბატონო ვაჟა, ესე იგი ჯიბეში მე რა მაქვს? ჯადოს, ეხა ჩვენ უნდა ამოვიღოთ ჯადოსნური მარილი. დაიჭირეთ ეს მარილი და დააყარეთ. ფოკუს რა ქვია? ხა? ხა, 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 ბატონო ვაჟა, ხო გითხარით, კარგად დაიჭირეთ მეტი. რატო არ დაიჭირეთ კარგად? კაი დიდი მადლობა მიგცა. დაკვირვები ხა და ბავშვების თუ დაკვირვებია, ხელებზე არის თითები. იცოდი? მანახება თითები? სორი, აბა მარცხენა მარცხენა ხელის თითები? სორია. კარგი, აბა თუ იცი შენ მარცხენა ხელის თითების სახელები? ჰა? შენი სახელი? ზაქრო. ცხვირში რომელ თითს იყოფ? მარცხენა რომელ თითს იყოფ? თეხს იყოფ აბა ცხვირში. თეხისტი მუხს იყოფ შენ ცხვირში. აჩვენება ბავშვები რომელ თითს იყოფენ ცხვირში? არა, ამ ხელით აჩვენებ. სწორია. აი ბავშვებო, თქვენ რომ ცხვირში თითს იყოფ და გიხარიათ, ეს თითი არის საჩვენებელი თითი. ხო? კარგი. აი ბავშვები, ხელი მორჩა თითები? საჩვენებელი. კარგი. აბა უზრდელი თითი მაჩვენე რომელია? ჩემი თუ გცხვენია ხალხს საჩვენი, არა პრობლემა. რომელია კაცო უზრდელი? სწორია. ეს დროს. კარგი. ეს ის მომელია რა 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 ¡Gracias!
Κέργια, κέργια. Αχμητάς Γαουγάν. Γαουγάν. Κέργια. Έγινα τσαλγάχελε μου. Ω, τα, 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 τα. Τσάλιαν μη κορχάτ. Τσάλιαν μη κορχάτ. Πάω σου μας χειρούδησατς. Τα πτώρδε μου τα σάουλα τα τσάμω μη κορχάτ. Έχουμε κάχετσι. Αμπα, του ήτσι. Πάπας που έλαζε με τα κάχετσι, ραού χαρία. Όρι σε μπτωεύα έγινε. Έρτη πήρου ελιάρι ρόδεσατς. Σουλί σουλί φτιάμω είχο ανέντα εσάρι που έλαζε δίδι σιχαρουλί. Τα με ωραία μας δίδι σιχαρουλία. Ρώτσαμ σουλί σουλί φτουκαντσά είχο ανέντα. Προγόνι κατάς και πηλίτσορου λόσι κοντά. Μη χωρίωνε μαμάρος. Καλό. Μα ήτσαρε περσιάρε ουαρκήχαρ. Τάστη Ευρωβιζία σε μάινς γαμό δικρήμα ράμε μαίγου. Ρασάλα πάρα πω. Ρασάλα πάρα πω. Ευρωβιζία σε μέραμιντα. Ευρωβιζία σε ρογιμχέρος. Σύμγερα ουνα ιτσόδεο. Σήμερα το άριτσιρα κότσιτα σε ένα καλεπιτσόρου λουασικά άκτου ράω. Ασέτη πενιέρε βάτου μολουσάνος ζούλια, ζούλια τσακάντρο ζούπαλμα. Ძალიან ძალიან ვისიამოვნეთ. ძალიან კმაყოფილი დავჭი დღევანდელი კონცერტით. დიდი მადლობა.